ლევან ლეფსვერიძე. სარეკლამო სააგენტო ლივინგსტონის თანადამფუძნებელი და კრეატიული დირექტორი. კანის ლომების საერთაშორისო ფესტივალის წარმომადგენელი საქართველოში. რეგიონის მასშტაბით ყველაზე უხვად დაჯილდოვებული კრეატიული დირექტორი. 200-მდე საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი. მიიღო ბაკალავრის ხარისხი ბიზნესის ადმინისტრირებაში ESM-ში. ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება ახლისადმი მიმღებლობა მგონია. ახალი გარემოებების მიმღებლობა. ასევე უნარი მიიღო და შანსი მისცე შენსავე უცნაურ აზრებს და იდეებს, რომლებიც ჩანასახში ლოგიკურად არ ჟღერს, თუმცა შესაძლოა ძლევამოსილ ინიციატივებად გარდაისახოს. მოგესალმებით, ბიზნესი ბლუმბერგთან ერთად გრძელდება რუბრიკით ბიზნეს ლიდერები, რომლის სპონსორია ევროკრედიტი. მე გიორგი ბურდული ვარ და დღეს სტუმრად მეწვია სარეკლამო კომპანია ლივინგსტონის თანადამფუძნებელი და კრეატიული დირექტორი ლევან ლეფსვერიძე. ლევან, დილამშვიდობის, მადლობა რომ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის, მადლობა, მიხარია რომ თქვენთან ვარ. მრავალ მხრივ საინტერესო გამოცდილება გაქვთ, ისე ვთქვათ, მაგრამ ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება არის ის, რომ უნივერსიტეტიდან პირდაპირ კომპანია შექმნით და აქედან დაიწყეთ. შემდეგ რა ხდება? Та ჩემს პარტნიორებთან ერთად დააფუძნეთ ლივინგსტონი. აშენ იყო პერიოდი, როცა Facebook-ი იყო ახალ-ახალი ხელი, დღეს დაახლოებით როგორც TikTok-ი არის. საქართველოსთვის ხო და ეს რომელი წლებია? ეს არის 2010-2011. და მაგ პერიოდში სიგიჟეთ და უცნაურად ჟღერდა, რომ მარკეტინგი, რომელიმე პატივცემული ბიზნესი შესულიყო მარკეტინგით Facebook სივრცეში და ჩვენ აღმოჩნდით ეს პირველი გუნდი, რომელმაც ეგ ბაზარზე წარმოადგინა, დავიწყეთ TBC ბანკთან ერთად და აგერ უკვე მე-12 წელია ამ ინდუსტრიაში მოღვაწეობთ. საიდან მოვიდა ინსპირაცია საერთოდ რო კომპანია შეგექმნათ? არ ვიცი, თული არის, არ მახსოვს ეგ ამბავი საიდან მოვიდა, მაგრამ ჩემს პარტნიორებს ყოველთვის ჰქონდათ ხოლმე ეს მუღამი, რომ რაღაცა ერთად გავაკეთოთ და ჩვენ თვითონ, და მე მქონდა ყოველთვის ეს აზრი, რომ კრეატიული სააგენტო მინდა, რაც ბავშვობიდან, და სადღაც ერთმანეთს შევხვდით, გადავიკვეთეთ და კონკრეტული opportunity-ც გამოჩნდა, კონკრეტული დაკვეთა, პირველი პროექტი ავიღეთ, დავიწყეთ და განვითარდეთ. და შემდეგ თქვენი აზრით, აი იდეიდან, ხშირად გაქვთ ხოლმე იდეასთან შეხება, იდეიდან როგორ ხდება წარმატებულ ბიზნესამდე მისვლა, ესე ვთქვი? ნაბიჯ-ნაბიჯ და ყოველ ეტაპზე რაღაც ბან ბევრი დეტალის გათვალისწინებით. ხშირად არის ხოლმე სტერეოტიპი, რომ თავარია ძმაო იდეა გქონდეს. იდეა ძალიან მნიშვნელოვანია, იდეების სამყაროს ცხოვრობ და იდეა არის ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ იდეა აქვს ყველას. იდეა შეიძლება ტაქსისაც გქონდეს და კარგი იდეები არის მრავლად. თავარი არის იდეის გაკეთება. აი ეს განხორციელება როგორ ხდება? ხო, აი პიქსარი არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი კომპანია და პიქსარში აქვთ ეგეთი ცნება, წესი, რომ იდეებს ეძახიან ugly babies, ანუ მახინჯი ბავშვი, ნიშნავს იმას, რომ ბავშვი იბადება, შენ არ იცი როგორი გაიზრდება და თავიდან ვერ იმჭერებ ამით. ყველა ბავშვს აქვს პოტენციალი, თავარია გაზარდო. ამიტომ იდეა როცა გაქვს, თავარია ის ნაბიჯ-ნაბიჯ ზარდო, განავითარო, სული ჩადო ბოლომდე და სადღაც მე შედეგი ნახონ. თავიდანვე შენ არ იცი ეს იდეა წარმატებული იქნება თუ არა, უნდა მიყვე ბოლომდე. სხვათა შორის ამ თქვენ ადგილას ბევრი ადამიანი მჯდარა უკვე რამდენიმე ათეული და ბევრს უთქვამს ან გაუსვე ამისთვის ხაზი, რომ იდეას ფასი არ აქვს. როგორ ფიქრობთ თქვენ? ანუ იდეას ფასი არ აქვს, მთავარია 100% არის განხორციელების მხარეს. აი, რაღან იდეებზე ხშირად მუშაობთ? იდეის ფასი რა არის? იდეას ფასი აქვს, იმიტომ რომ ჩვენ კრეატიული სააგენტო იდეებს ვყიდით. მაგრამ თან ვაყოლებთ განხორციელებას, ანუ იდეას ფასი არ აქვს განხორციელების გარეშე. ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება უბრალოდ რაღაცა აი წარმოსახვით პოეტურობაში გადაგეზარდოს, რომ ძალიან ბევრი იდეები აგროვო ბლოკნოტში და არასდროს არ გააკეთო. აი ამის გამო ამბობ ხო მაგას. ამასაც იმოქმედა. მთავარი არის ეს რეალურად ცხოვრებაში შენი იდეა გაჟღერდეს, გაკეთდეს და ვიღაცას შეეხოს და არ დარჩეს შენს გონებაში. კრეატიული ადამიანი ვინ არის ზოგადად? როგორი ადამიანია? ყველა ადამიანი კრეატიულია, ყველა. თუმცა ზოგ ადამიანს, ვისაც ჩვენ კრეატიულ ადამიანს ვეძახით ხოლმე, ოდნა უფრო მეტად აქვს ნავარჯიშები, უნარი, რომ შეამჩნიოს ახლებური იდეები, ჩაიჭიროს და მერე განავითაროს. იმიტომ რომ ტვინი, ყველა ადამიანის ტვინი ახალ იდეებს ბადებს, მაგრამ ჩვენ თვითონვე ბლოკავთ ხოლმე მას, ვამბობთ, რომ არა, ეხა ეს სისულელე იქნება, არ გაამართლებს, არ არის ამის დრო და აი რეალობას ვერ მოერგო.
რას ნიშნავს შექმნა არარსებული? აი ეს რაც ახლა თქვით, რეალობაში შემოაგორო ესეთი რაღაცა, რაც არ არსებობს. აუ ეგ ძალიან ფილოსოფიური საკითხია, რომ საერთოდ არარსებული რაღაცა შექმნა, იმიტომ რომ ყველაფერი რაღაცის ერთმანეთთან დაშენების შედეგი არის. ან თეატრი მეორეს დაიჯახა, შეიქმნა მესამე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საერთოდ არარსებული რო შექმნა, ეგ არის ალბათ ყველაზე პიკი კრეატიულობის წარმოდების. ან თავარი არის რომ შენი იდეა, რომელიც შეიძლება არარსებული არის, იმიტომ რომ ბაზარზე არ არის, მოახერხო და გამოიტანო, ახლებურად წარადგინო და ადამიანების ცხოვრებაში ახლებურად შემოვიდეს. რაღაცა ძველი შეიძლება რომ განაახლო, ხო? შეიძლება თქონია ასეთ რამესთანაც შეხება. საინტერესოა ასევე მენეჯმენტის ნაწილიც, როგორ შეიძლება კრეატიული გუნდი შევქმნათ და მართოთ. რა არის ეს გადამწყვეტი? სრული ამბავი არის კრეატიული ადამიანების მართვა, იმიტომ რომ კრეატიული ადამიანები სწორედ ამიტომ დაგისვით ეს. ხო. მართულები და აღთქინებულნი არიან ხოლმე თავიანთი რაღაც ინსპირაციით და თავიანთი ხედვებით. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის შექმნა ისეთი გარემო, სადაც ესენი გაშლიან ფრთებს, იმიტომ რომ არ არსებობს შემოქმედების ჩარჩოს ჩასმა, შემთავარია შემოქმედებას მიცე დინება, იყოს უსაფრთხო, არ ერიდებოდნენ რომ გამოთქვან თავისი აზრები და გააკეთონ თავისი აზრები. არ ერიდებოდნენ შეცდომების დაშვებას, იმიტომ რომ შეცდომა თუ არ დაუშვი, შენ ვერასდროს რისკიან იდეას ვერ განახორციელებ, ვერ იტყვი, ვერ გაიტან, ვერ გაყიდი, ვერ შექმნი. ამიტომ გარემო სადაც შეგვიძლია უსაფრთხოდ ვთქვათ რაღაცები და ვაკეთოთ. კარგი რამე ახსენეთ შეცდომა და გადავიდეთ ამაზეც, აუცილებლად ყველა სტუმარს ვეკითხები, შეცდომები თუ დაგიშვიათ მნიშვნელოვანი ან ფეილები თუ ქონიათ მართლა? შეცდომები როგორ არ დაგუშვია, შეცდომები მოსულო. ხო, ან რაღაცა ბიზნეს შეცდომები მახსენდება და კრეატიული პროექტების შეცდომები. ალბათ ყველაზე დიდი ხარ ასე შევცვლიდით დროის მანქანა რომ გქონდეს, არის რომ ლივინგსტონი 12 წლის განმავლობაში განვითარდა დამოუკიდებლად, ჩვენ თვითონ ვაკეთეთ ყველაფერი და გავხდით რეგიონში ყველაზე დაჯილდოვებული სააგენტო, ბევრი ადამიანი შემოვიკრიბეთ და ვართ სუპერგუნდი, რაც ძალიან მეამაყება, მაგრამ მაინც ვფიქრობ რომ სადღაც გარკვეულ ეტაპზე კარგი იქნებოდა სხვა ადამიანების და სხვა კომპანიების დახმარება, შეიძლება ინვესტიციის პარტნიორობა, იმიტომ რომ ეს რაღაც სტერეოტიპი ცოტა შეიძლება ჩვენი კულტურიდან მოდის, რომ ჩვენ თვითონ მარტომ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და დავამტკიცოთ, რაც შეიძლება რომ უფრო გახსნა პარტნიორი შემოიყვანონ და უფრო დიდი რესურსით გახვიდე ასპარეზზე. ეს დროის მანქანა საჭიროა საერთოდ? როის მანქანა კონცეპტუალურად არის საჭირო შენ გონებაში, რომ წარმოიდგინო მომავალი, ის სასურველი შენი იდეის თუ სტარტაპის მომავალი დეტალურად შეგეძლოს წარმოიდგინო, აი გადახვიდე მომავალში შენი გონებით და იქ რო გადადიხარ და შენი გონება სავსე არის იმ წარმოსახვით რეალობით, ის გეხმარება პატარ-პატარა დეტალებზე კარგი იდეები მოგივიდეს და დაალაგო დღეს. რომ არა ეგ მომავლის წარმოსახვით როის მანქანა, არ ვიცი როგორ იმუშავებდა პროგრესი. ალბათ კაცობრიობა არ განვითარდებოდა. და პირადსაც რომ შევეხოთ ბოლოს, თქვენი ღირებულებების და ესე ვთქვათ ინსპირაციის შესახებაც რომ მითხრათ, რა გაძლევთ მოტივაციას ზოგადად? თქვენი კარიერის მიღმა ვინ ხართ როგორი ადამიანი? ალბათ ყველაზე ღირებულება ჩემთვის ძვირფასი არის თავისუფლების განცდა, ის რომ ვიცი რომ ყველაფერი შეიძლება, ყველაფრის გაკეთება, გამოგონება და ამით პროგრესის შექმნა ჩემს ცხოვრებაში, ჩემს გარშემო და ასე შემდეგ. ეს პროფესიულად. ისე ცხოვრებაში ამ ბოლო დროს უფრო მეტად დავფიქრდი, ეთყობა საკმად ასებზე მოიტანა, რომ ბალანსი საჭირო არის და არ შეიძლება 24-10 იმუშაო ადამიანმა, ამიტომ ახლა ვცდილობ ვისწავლო სკილები, როგორ დავუთმო ჩემი თავისუფალი დრო ოჯახს, ძალიან მალე პირველ შვილს ველოდები და ახალი თავგადასავალი იწყება ჩემ ოჯახს. თქვენ ახსენეთ დროის მანქანა და მომავალში გადასვლა, ესე ვთქვათ. როდესაც მომავალში გადადიხართ თქვენი კონცეპტუალური დროის მანქანით, იგი იქ რას ხედავთ? საით მიდიხართ, რა არის თქვენი საბოლოო მიზანი?
საბოლოო მიზანი არ ვიცი, იმიტომ რომ უფრო პროცესი არის, უფრო სასიამოვნო, იმიტომ რომ აქაურ პროცესი, ნაბიჯ-ნაბიჯ პროცესით თუ არ მიიღეს ამოვნება, საბოლოო მიზანი შეიძლება ხელმა დაგაბრმავოს, იმიტომ რომ გარემო ძალიან სწრაფად იცვლება და შენ გაქვს ერთი მიზანი და უცებ თუ წლები ერთი და იგივე ჩაბეტონებულ მიზანს მიყვები, შეიძლება აცდე გზას. ყველა ვარიანტში მიმართულების დონეზე ჩემთვის მნიშვნელოვანია გამოვიგონო, ხელი შეუწყო ან შევქნა, ვიმონაწილეო პროგრესის შექმნაში ისეთი პროექტები ან ისეთი ახალი გამოცდილებები, რაც მანამდე არ არსებობდა ადამიანების ცხოვრებაში, სადღაც მაქეთ ვარ. წარმატებები მინდოდა სულოთ და ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო დიდი მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის. მადლობა.